არსის ახალი ფორმა ქართული ოცნების წინააღმდეგ სენატში კოალიციის დეპუტატობის კანდიდატთან სასაუბროდ შეკრებილ ადამიანებს ქვები დაუშინეს. გურა მოდიშარია სოფელ მენჩი სასტუმრო კოლხი და შემცხოვრებ დევნილებს წინასაარჩევნო პროგრამას აცნობდა. თუმცა შეკრებილ საზოგადოებას ადგილობრივი მკვიდრი სოსო ლუკავა შეუერთდა და ეს შეხვედრა გააპროტესტა. ამის მერე ის 8 სართულიანი სასტუმროს მეხუთე სართულზე ავიდა, სახეზე შავი ნაჭერი აიფარა და აივნიდან ქვების ძოლა დაიწყო. ლუკავა პოლიციის განყოფილებაში გადაიყვანეს, მოგვიანებით კი პოლიციაში განაცხადეს, რომ ინციდენტის დროს მამაკაცი არაფხიზელ მდგომარეობაში იყო. მე ვსაუბრობდი მაშინ, როდესაც რაღაც გავიგონე, რომ ხმაური გავიგონე, შენ რაღაც საგნის დაცემის ხმა და რომ მოვიხედე რომელიღაც კაცი, რომელიც ადრე ჩამოვიდა ჩვენთან, რა ვიცი, ჯერ რაღაც კითხვა უნდა და მე ვერ გაიგო რა ის, მე მგონია რომ ნასვამი იყო, რომელიღაც სართულიდან ისროდა ქვეფ. ნასვამია რა. ამიტომ ხო ჩვენ ყველაფერს გავაკეთეთ კანონის ფარგლებში. ვიცით რა მოხდა, ყველაფერი დავირკვიეთ. იმედია რომ ობიექტურად ჩატარდება გამოძიება, არავითარ შემთხვევაში არ აქვს მნიშვნელობა რომელი პარტია, არ აქვს მნიშვნელობა ეს იქნება ქართული ოცნება, ქრისტიან დემოკრატები, ნაციონალები, ვინც არ უნდა მოვიდეს, არავის არ აქვს იმის უფლება რომ ადამიანს ქვები დაუშინოს. ხო, ინფოცხრის მანქანას ისიც დააფიქსირა კამერამ რომ ინფოცხრის მანქანაზე არის ნამსხვრევები, სიძახთა რა გინდათ ჩემ გან, მე ბავშვები იდგნენ აქ მაისურებით ხელში და რომელიმე ბავშვს არ აქვს უშუალო ბავშვი იქნებოდა თუ დიდი რომ მოხვედროდა ეს ლოდი, ის ადგილზევე გარდაიცვლებოდა.